ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 64 სოფელში 160 ახალი ერთეული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ურნა განთავსდება. მყარი ნარჩენების შემკრები კონტეინერებისთვის მერის ბიუჯეტიდან 89000 ლარი დაიხარჯა. ურნების არფში, მახინჯაურში, ორთაბათუმში, თხილნარში და მახოში უკვე განთავსდა. As some of the Italian Nashevits in it, some Otmos the Scriatas Lari, Dagvija, Helvacharslian territory as the Nazil Deba, Dahlovit, Samos Dotis of Pelibak, Helvacharshi.